ახალციხეში გამწვანების აქცია მწვანე მომავალი მოეწყო. აქციაში მონაწილეობა მერიის, ახალციხის ციხის ადმინისტრაციის, სატყეო დეპარტამენტის, სახანძრო სამსახურისა და პროფესიულ კოლეჯ ოფიცერის წარმომადგენლებმა მიიღეს. მათ ივანე ახალციხელის ქუჩის მიმდებარე ტერიტორია გაამწვანეს. 1 ჰექტარ მიწის ფართობზე იფნის და ნეკერჩხლის 3000 ძირი ნერგი დარგეს. აქცია მწვანე მომავალი საქართველოს პრემიერ მინისტრის ინიციატივით მიმდინარე წლის მარტისთვიდან ხორციელდება. ღონისძიების ფარგლებში გაზაფხულზე საქართველოს მასშტაბით 300,000-მდე სხვადასხვა სახეობის ნერგი დაირგო. ახალციხის მერი მეცხრე ახთან ამბობს, რომ ნერგების მოვლა პატრონობას მერია საკუთარ თავზე აიღებს. მისივე თქმით, მსგავსი სახის აქციები მომავალშიც მოეწყობა. პროექტის ფარგლებში რეგიონის თითოეულ მუნიციპალიტეტს 3500 ნერგი გადაეცა. აქციის ტექნიკურ მხარდაჭერას გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტრო ახორციელებს. ძირითადად იფანი და ნეკერჩხალი და ამის მოვლაზე 3000 ნერგი დაირგვება. ჩვენ ვიღებთ პასუხისგებლობას, რომ ესე მოულით და ასე შემდეგ. როდესაც ვლაპარაკობთ რეაგრაციულ ზონაზე გამწვანებაზე, აი ზუსტად ამ თემასთან დაკავშირებით ხდება ესეც. ხეების დარგვა და გამწვანება ბუნებისა, საერთოდ ასიანა თქვამი შვილი გაზარდა, ხე დარგი და სახლი აშენო, ჩვენი მისია შესრულებული გვაქვს 99%. ყველას ყავს შვილი და ყველას ხე დარგული. ასე რომ ძალიან გახარებული ვართ ამით, ამ აქციით.